Septembridan, Olympiur Sopolshi, demrilebis shesakhleba daiqeba. Khelshekuleba 598 ojakhs ukve gaoformda. Akhal binashi shemodgomaze 298 ojakhi gadava danarcheni 300 binaki izulebit gadaadgilebul pirebs sakutrebashi 2016 tsels gadaetsemat. Olympiur Sopolshi binebis miqebis motkhonit ganatskhadi 1000-tasma demnilma sheitana. Ra printsipit mokhteba mati shercheva da vis mieniqeba prioriteti Mariam Kurtiani giambat. Taganulobashi ai khenda takatsro daibzara qualaferi da ese guizebs ak tskhovreba Sastumro aeroporti bina 319 am 200-ად გადაკეთებულ ნომერში ლია და ელისორე ხუიაშვილები 4 მცირეწლოვან ბავშვთან ერთად ცხოვრობენ ბავშვაძლისია ჩვენთვის ბავშვებიც იზრდებიან და აი ამ ორ პატარა ოთახში უკვე ვეღარ თავსდებით აი ძალიან ცუდად გზნობენ ბავშვები დისკომფორტს განიცდიან უკვე ძალიან ვიწროდ ვართ და რა ვიცი თითქმის უგარეთ არიან ეზოში რომ ფართი აღარ ყოფნით ბავშვებს და პირობები უკვე კანალიზაცია უკვე მოშლილია ძალიან ცუდ დღეში ვართ ეს თითქმის მთელ სასტუმროში ესეა კედლები დანგრეულია დაშლილია უკვე რაღაცებს ვაფარებთ რომ არ გამოჩდეს თბილისის აეროპორტის მიმდებარე ტერიტორიაზე ყოფილ სასტუმრო აეროპორტში აფხაზეთიდან იძულებით გადაადგილებული 100-მდე ოჯახი ცხოვრობს. შენობა დანგრევის პირას ამისული და შეკეთებას არ ექვემდებარება. სიცოცხლისთვის საშიში საცხოვრებელი პირობების გამო ყოფილი სასტუმრო შენობაში მცხოვრები უკლებლივ ყველა ოჯახის საცხოვრებელ ფართს ოლიმპიურ სოფელში მიიღებს. ძალიან კმაყოფილები ვართ, იმიტომ რომ სასტუმრო არის სადღაცა 10 წელი ავარიულ მდგომარეობაში, არის სამხარაულის დასკვნაც დევს და რა ვიცი, ძალიან სავალალო მდგომარეობა იყო. რა თქმა უნდა, მადლობის მეტი აკუთხმის. ძალიან დიდი მადლობელი ვიქნები თუ ჩვენი გადასვლა გვეღირს 62 წლის მერე აქედან. Პროექტის მიხედვით პირველ ეტაპზე სექტემბრის ბოლოს ოლიმპიურ სოფელში ბინას 298 ოჯახი მიიღებს. მეორე ეტაპზე კი 300 დევნილი ოჯახი. დევნილთა და განსახლების სამინისტროში აცხადებენ, რომ 598 ბინაზე ხელშეკრულება უკვე გაფორმებულია და თანხა გადარიცხული. ამასთანავე მოლაპარაკებები ახალი ბინების შეძენაზეც მიმდინარეობს. 598 ბინა გვექნება გასანაწილებელი თუ მეტი არა. Პირველ ეტაპზე ეს წლის ბოლოს ხოლო 2016 წლის თებერვალში და ივნისში უკვე გვაქვს გადადგმული ნაბიჯები იმისთვის რომ ჩვენ მივიღოთ ისევ თბილისის ზღვაზე კიდევ დამატებით 300 ბინა. ოლიმპიურ სოფელში ცხოვრების სურვილი ამ დროისათვის 10,003 დევნილმა გამოთქვა. ზუსტად ამდენი განაცხადიდებს სამინისტროში. აქედან მონიტორინგის ჯგუფი 200-მდე ოჯახს შეარჩევს. უკვე განსაზღვრულია კატეგორიები, ვინც პირველ რიგში დაკმაყოფილდება. მეტი გამჭვირვალობისათვის სპეციალისტები კანდიდატებს სახლში მიაკითხავენ და მათ პირობებს შეისწავლიან. შესახლდება პირველ ეტაპზე ის, ვისაც ყველაზე მძიმე სოციალური მდგომარეობა აქვს. ანუ სოციალური ქულა მარტოხელა პენსიონერები, მრავალშვილიანი დედები, მარტოხელა დედები, ომის ვეტერნები, ომში დაღუპულთა ოჯახები, ეს ყველაფერი შემდეგ ჯამდება ქულაში და ვისაც უფრო მაღალი ქულა აქვს, ანუ ვისაც უფრო მეტად ესაჭიროება და უფრო მეტად გაჭირვებულია და გაუსაძლისია მისი მდგომარეობა, პირველ რიგში კმაყოფილდება ესეთი ოჯახი. Იმ 598 ოჯახის გარდა, ვინც ბინებს 2015-2016 წლებში ოლიმპიურ სოფელში მიიღებს, წლის ბოლომდე სახელმწიფო ბინით უზრუნველყოფას კიდევ 300 ოჯახს პირდება. განსახლებისა და ლტოლუთა სამინისტრო მოლაპარაკებას საცხოვრებელი ფართების შეძენაზე ქართულ მინაშენეებთან აწარმოებს.